ეს წავიდა. მოყვნენ ეხლა რა დაგვემართა? დაგვჭიპა იგრე, დაგვჭიპა რომა. ევენა, როგორი რაღაც იყო ისი შენ თავს ფიცავ თუ გატყუებდე? კარ დაიწყო. აი, გზაზე მოდიოდი ჩვენ პონტში, ეხა ჯიგრულად და რაღაც სადღაც გვინდოდა იმაში. ეგრე იყო. სადღაც გვინდოდა აი მთაზე, აი იმ გორაზე ნახე, სადაც ნისლია ეხა. აუ, წავა, წავა. იქ ასვლა და კაროჩე აღარავე. აქანე იყურე გოგო, აქანე. ვიღაც ქალმა ამ მთას კი არა, ამ მთის იმ მთის იქიდან იქით რომ მთა არის. ვიღაც ქალმა გვითხრა რომ იქ თუ ახვალ მე დაგარტყავ დაიბრიდებითო რა რატო გვიტყვა მაგი ბიჭო, წავიდეთ ერთი უკვე მიბრუნდეთ. ხო და წამოვედით მივდივართ მესიაში. ესეა ძმა, თბილისელი ხალხი, ესე მოდივართ ვიტანჯებით, ამათ გონიათ ვერ ავალთ, ფეხი დაგვისდება კისერს მოვიტეხავთ. ვერ მოგართვით. წავალ არაფერიც. მერე რო დაჭიპა და იგრე დაჭიპა რომ ჩვენ ვითარდებით. რა გადმოდი გოგო. ხო და მერე ჩემს შენ თავს ფიცავარ ისეთი წვიმა წამოვიდა. ლიანა! ჩვენ განვითარების ერი ვართ. ვაიმე, აუ სახლე რა გიგავს? ხო და მერე კაროჩე ჩამოვართვ ინტერვიუ რა მოგივიდა მე იფერი ქმარი წამოვიდა უნდა ნახე დაჩაგრა ცოლი. მე თვალი კაცი. ჩემი სიყვარული. ინტერვიუ ჩამოვართვი ადამიანს, ინტერვიუ. აბა, აბა რომელი? მოწმე მე ვარ. ვალაპარაკე. ისეთი ამბავი იყო, მაგარი წვიმა იყო, ჩავედით სადღაც ხევში, კაროჩე. არ ვიცი, ხევში რა გვინდა ღობეები იყო ყველგან და აუ, სხვა ჩამიღება, აა ხედავ? ერთი ინტრიგა. ერთი ინტრიგა. ინტრიგა. ეგე იყო. რა გინდა გოგო? დამიჯვენდა პროჭი, რა გინდა რა? ასია, ა? აქა რაღაცა ხალხს ჩვენი გაჩვენება გვაქვს ბოლოს და ბოლოს და ევიდა ჩავედი რაღა ევიდა მაგათი პრეზიდენტი და შენ, ხო? ორი ჭიქა ოთხი მოვა ბიძინა. ხო. მოვა ბიძინა. არ შეიძლება ასე უყურე მაგიდე და უყურე. აქაც ქართული ოცნება. აგია შენი ქართული ოცნება? ხო. თეთრი ფერი უჭირავს. არ ვერ მოგართვი. აი, აი, აი. ხუთიანი. ა ბიჭო, აი აი წასები რო დაგვიგე რა გარე ვიდა აი ჰა ჩვენი დემოკრატია. გე გე ჩვენი დემოკრატიის შუქ გაუმარჯოს დამოკიდებება საქართველოს. აგია დემოკრატია, ხო? გაუმარჯოს დამოკიდებება საქართველოს გე გე ხო. არა აი მას გაუმარჯოს. ხო. რა? რა? გამაჯვითო, გამაჯვითო. აი კაცო ჩანთა გამძვრა. წავედით ეხა მესტიამდე ვეღარ ჩავალთ ჩვენ თუ ესე რა ვიარეთ. ზმაზე ვარ? დააფიქსირა, იო. ნუ ეხა ყველანი ეგეთ ზმაზე ვართ, აი როგორი პარტი გვიჭირავს და ვეღარ ავედი. რას ვგელართ? უკუ ხო? მალადეს გაკეთე ჭიქა რას ვიღებთ გოგო? აგია ჩვენი პრეზიდენტი. ხო. მთავრობისთვის ესეთი უნდა რა. აა ხედავ რა მთავრობის მეგო გენაცვალე ა? დაფიქსირებულია აქ როგორი კაროჩე რო შენ შემოგნო რატო? გეკითხები რატო იღებ? რატო იღებ? რატო რატო იღებ? რატო მიღებ? მე რატო მიღებ? ჰა? არ ვიღებ. რატო იღებ ეს მინდორი? ინტრიგანია რატო იღებს? მე შენ გიჩივლებ. ხუთი ლარი მომე გადაიღე. მომე ხუთი ლარი გადაიღე. ინტრიგანიო ნახე. ხუთი ლარი მომწონს გადაიღე. ხუთი ლარი მომე. მომე ჩიხე ხუთი ლარი მომე. ვაიმე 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 ფოტოაპარატი მომე. მიშალეთ. მომე ფოტოაპარატი. მაიცა. ხელი არ გაგდო, თორე დაიბერილი ხარ. შენ ხუთი ლარი არ მოგიცა? აპარატს ეს აპარატს ხელი. ეს მაგ გვიზიმტკიოდა მაგ ამაზე გვერდზე ამის მომცა. გვერდზე აი. გევეწი. ამაზე გვერდზე გევეწი მაგ ფოტოაპარატი გევეწიო. ამოი ერთი შენ გვერდზე გამოვიწი. აი დაგვიჭირე. განა ბიჭო. არ იღებს ეს კამერა გამორთულია კაცი. რა? გამოდი ერთი გვერდზე გამაეწიე გოგო. გამაეწიე. ორჯერ გითხრა? გამოიწიე. ფოტოაპარატი მე იტანეთ ბიჭო. მე ფოტოაპარატი მე გაწიე ბიჭო კამერა. გაწიე. ვაიმე რა ვაიმე რატო გვავიწრობ? მედია რა როგორ შეიძლება მე ვამეშვი ახლა. ტექნიკურად ბიჭო. ტექნიკურად. აგი რა არის ახლა? გაწიე კამერა ნუ მიიღებ. ნუ მიღებ. გამორთულია. ნუ მიღებ თქვა გეუნები შენ გეიგე? გამორთულია ვაიმე. გამოგდით. ნუ გვავიწრობებ თუ შეიძლება.